მოგესალმებით, მინდა დავიწყო მადლობით და მადლობა ეკუთვნის შეერთებული შტატების პრეზიდენტს, რომლის ინიციატივითაც საქართველოს გამოიყო დამატებითი ვაქცინები. Თუმცა სიტუაცია არის საკმაოდ დრამატული ჩვენ მხარეს, იმიტომ რომ პირდაპირ დავარქოთ ყველაფერს სახელი არის სავალალო მენეჯმენტი ვაქცინაციის მიმართულებით საქართველოში. Da, ეს ნიშნავს, რომ რაც უფრო გაიწელება ეს მდგომარეობა, უფრო გვიან გაიხსნება ეკონომიკა. Შესაბამისად, აი სწორედ ის მენეჯმენტია უსუსური, რომლის პირველი პირი თქვენს მიერ იქნა შერაცხული როგორც ყველაზე ძლიერ კრიზის მენეჯერად. Და გუშინ ჩვენ მოვისმინეთ თქვენი უკვე ამ შემთხვევაში არაფორმალური თავმჯდომარის შეფასება. Ბატონი გახარიას მიმართ, რომ იგი არის მოღალატე. Მე მინდა უბრალოდ კითხვა დავსვა. Პარლამენტში შემოსულია, ესე ვთქვათ, 2020 წლის ბიუჯეტის შესრულების ანგარიში და თუ ეს ადამიანი, რომელიც მე არ ვერევი თქვენში და პარტიულ გარჩევებში, თქვენ შეგიძლიათ ეპითეტებით მიმართოთ თქვენ ყოფილ ან მომავალ ესე თქვა თანამდებობის პირებს, მაგრამ როგორ პასუხისმგებლობას იღებთ იმ ბიუჯეტზე, რომელიც პრაქტიკულად ჩავარდნილია და პრაქტიკულად ყველა პარამეტრით გასულია ნორმებიდან. Მე მინდა გითხრათ, რომ მოღალატეობრივი შეფასება ამ ადამიანის უნდა გაკეთებინათ მაშინ, როცა მან ჩვენი ქვეყნის ყველაზე დიდი სტრატეგიული პროექტი ჩააგდო. Anaklem va avea scădelobă și da, mi-a mas arla paracop, ubrol dragața politicului ganshate bizgamo, mi-a mas pacte bit, tantkice bulue bit, gagim hare, promesiho, diversia, ceni kvehnis mimart. Oric eligava male rat, tkvema heli suplebam, kaharias, hemzulane lobit, dar ramoderme ministris, dar ramoderme deputate, somelic akaris, dar romelic, tresarușovda, dar sașualebas rom. Mediași არ გამოსულიყო და არ დაერთხა პირდაპირ ჩვენ ინვესტორებისთვის და საფინანსო ინსტიტუტებისთვის, კითხვა ისმება, იღებს თუ არა პასუხისმგებლობას ამ ჩავარდნილი პროექტთან დაკავშირებით. Ეხლა რაც შეეხება სუფთა კოლეგიალური თვალსაზრისით, ერთი თვეა უკვე პარლამენტში ვარ მოსული. Არც ერთ მათგანს თქვენგანს, უბრალოდ კითხვაც იმ ადამიანებსაც კი, ვისაც ძალიან კარგად ვიცნობ, კითხვაც კი არ დაგისვამთ, რეალურად რა მოხდა, რეალურად რატო გაჩერდა ამ ხელა პროექტი. Იქნება მოგესმინათ, უბრალოდ ყოველგვარი პოლიტიკის გარეშე, რომ გარკვეული იყავთ რეალურად რა მოხდა, მე შეიძლება დამეთანხმოთ ან არ დამეთანხმოთ. Ეს არის პრობლემა. აქედან გამომდინარე, მე მინდა ეხავე ბატონო კახა, მინდა გთხოვოთ, რომ დამიმატოთ წინასწარ გთხოვოთ 30 წამი. თქვენ ბატონო კახა გუშინ ინიციატივით გამოხვედით ნატოსთან მიმართებაში და მე როგორც ოპოზიციონერმა და ჩვენ ყველამ მხარი დაუჭირეთ ამ ინიციატივას. Რატო? Იმიტომ რომ ეს არის ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი ინიციატივა. Ეს არის თქვენი ან ოცნების ან ოპოზიციის, ეს არის ქვეყნის მუდმივად სტრატეგიული ინტერესი. Მე შემოდივარ წინადადებით, მეგობრებო. Მე დავინახე, რომ ქართულ ოცნებას გეგმა არ აქვს ამ ქვეყნის კრიზისიდან გამოყვანის. Ამას ნიშნის მოგებით არ გეოვნებით. Ჩვენ გვაქვს ესეთი გეგმა. Მე შემოვდივარ წინადადებით, რომ შეიქმნას პროფესიონალების პარლამენტში ინტერპარტიული ეკონომიკური ჯგუფი, რომელიც დადებს ამ ქვეყანაში კონკრეტულ ნაბიჯებს, როგორ გამოვიდეს ეს ქვეყანა ამ მდგომარეობიდან. შესაბამისად, ჩვენ ყოველგვარი პოლიტიკის, ყოველგვარი თავდასხმის გარეშე გვექნება ეკონომიკური მიმართულება, რომელსაც დაეთანხმება ყველა. Დაეთანხმება, იმიტომ რომ აი ამ კინკლაობაში დავიწყებულია ყველაზე მთავარი ადამიანი, დავიწყებულია ყველაზე მთავარი ხალხი, რომელიც ღატაკდება. არ მინდა ეს ხა მაღალფარდოვან სიტყვებად მოგეჩვენოთ, რომ ყველა ამაზე საუბრობს, მაგრამ საქმეზე არავინ არ საუბრობს. ამიტომ მოგიწოდეთ, რომ ესეთი კომისია შეიქმნა.